ჭიანჭველა და რწყილი. პატარებო, ეს ამბავი კარგად იცით ალბათ ყველა. რწყილმა წყალში ჩავარდნილი როგორ იხსნა ჭიანჭველა. რასაც ახლა მოგიყვებით, ამბავია სხვანაირი. გასაჭირში ჩავარდნილი ჭიანჭველა მიხსნა რწყილი. სულ თავიდან ყველაფერი ისე მოხდა, როგორც ძველად. დაძმობილდნენ და გაუდგნენ გზას რწყილი და ჭიანჭველა. მერე ნაპირს მიადგნენ და თუმც არ იყო წყალი დიდი, გადახტომა არ დასჭირდათ, მდინარეზე იდო ხიდი. წყალში თუ კი არ ჩავარდა ჭიანჭველა, რწყილი თუნდაც, მკითხავთ, ან ერთს, ან მეორეს, დახმარება რაღად უნდათ? სხვა მხარეს რომ გადავიდნენ, მოსახდენი მაშინ მოხდა. რწყილმა ფეხი ქვას წამოჰკრა და მეოთხე ფეხი მოსტყდა. ჩაიჩოქა. ეხუმრებით, ფეხი მოსტყდა, განაეღრძო. ახლა ხტუნვა კი არა და სიარულიც ვეღარ შეძლო. ჭიანჭველამ სხვა რა ექნა, მეგობარი ჭირში გინდა, თუმცა სამჯერ მძიმე იყო, წყილი ზურგზე მოიკიდა. გზას გაჰყვა და სწორედ ამ დროს შავი ხოჭო აზუზუნდა. ყურს თუ კარგად დაუგდებდით, გაიგებდით, რის თქმაც სურდა. გზა დიდი არ წყილი მძიმე, მზე ჩადის და გვიანდება. კიდევ დიდხანს უნდა ზიდო, ზურგი დაგიზიანდება. მოიტეხარ წყილმა ფეხი, ძმობილი არ წყილი ჩემი, თუ ერთმანეთს არ გავწირავთ, ორივენი გადავრჩებით. შეაქცია ხოჭოს ზურგი გზა განაგრძო ჭიანჭველამ, როცა არის გასაჭირში, მაშინ უნდა ძმობილს შველა. სად იყო და სად არ იყო, წინ კალია დაუსკუბდა. ჭიანჭველას რომ შეხედა, ლამის სული შეუგუბდა. ამ სიმძიმე ტვირთით, ძმაო, სად მიდიხარ, ერთი მითხარ? ეგ დასვიდა მარტო წადი, თორემ ვეღარ ივლი დიდხანს. მოიტეხარ წყილმა ფეხი, ძმობილი არ წყილი ჩემი, თუ ერთმანეთს არ გავწირავთ, ორივენი გადავრჩებით. არც კალიას დაუჯერა, გზა განაგრძო ჭიანჭველამ, როცა არის გასაჭირში, მაშინ უნდა ძმობილს შველა. ისიც იყო, რწყილს რომ კითხა, მითხარ, ხომ არ დაიღალე? გაიგონა წუილი და ხედავს კოღო ჭუტავს თვალებს. წელს იწყვეტავ ნეტავრისთვის, წაიქცევი წინ ვერ წახვალ, ნუიდარდებს წყილზე წადი, მაგისთანას სხვასაც ნახავ. მოიტეხარ წყილმა ფეხი, ძმობილი არ წყილი ჩემი, თუ ერთმანეთს არ გავწირავთ, ორივენი გადავრჩებით. კოღოც ხზიდან მოიცილა, გზა განაგრძო ჭიანჭველამ, როცა არის გასაჭირში, მაშინ უნდა ძმობილს შველა. სადაცაა დაღამდება, მზე მთებს მიღმა გადავიდა, ცაცხვის ძირას ისვენებდნენ ფუტკარი რომ აბზუილდა. არ უკითხავს არაფერი, რაც მომხდარა მიხვდა თავად. რწყილს კი უთხრა, ხვალისათვის არ იქნები უკვე ავად. ჩემს მალამოს წაგისმევ და ფეხი მალე მოგირჩება. მეგობარი ყავდეს გვერდით, ეს იქნება ჩემი რჩება. დაიხსოვეთ პატარებო, რაზეც არის ეს ზღაპარი? მეგობარი მეგობრისთვის მალამოა უებარი. ჭიანჭველა მიხსნა რწყილი, მეგობარი იყო მისი, ოდეს კაცსა დაეჭირვოს, მაშინ უნდა ძმა და თვისი. სიხარულშიც გასაჭირშიც მეგობარი ყავდეთ გვერდით, ლხინი იქაც, ლხინი აქაც, სულ სიკეთით დამიბერდით.